მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამნა უჩიძევარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭის ყოველდღიური გადაცემა კურის აქცენტი. მოხეს კომისიამ მუშაობა დაასრულა. სადავო შენობა სადავო სტატუსით ძეგლთაცვის ეროვნულ სააგენტოს გადაეცემა. მოხეში კი ახალი მეჩეთი აშენდება. მოხეში მცხოვრები მუსლიმები კომისიის გადაწყვეტილებას აპროტესტებენ და ლოცვის გაგრძელებას კვლავ ღია ცის ქვეშ აპირებენ. რატომ ვერ გადაჭრა სოფელში კონფლიქტი იმ კომისიამ, რომელიც ამ მიზნით ორი წლის წინ შეიქმნა? დღეს ჩვენ ამ თემაზე მოხეში მცხოვრებ მუსლიმებთან ერთად ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან თემო მიქელაძე და დავით ბერიძე. მოგესალმებით, ბატონებო. დიდი მადლობა, რომ მოგზანდით ჩვენთან სტუდიაში. ჩვენ მთელი დღის განმავლობაში ვცდილობდით, რომ მოხეში მცხოვრები ქრისტიანი თემის წარმომადგენელიც ყოლოდა სტუდიაში სტუმრად. ძალიან ბევრ მათგანს დავუკავშირდით, თუმცა სამწუხაროდ ყველასგან უარი მივიღეთ. ასევე გადაცემაში მოუწელობის გამო მონაწილეობის მიღება ვერ შეძლეს მუსლიმი თემის სასულიერო წარმომადგენლებმაც, ამიტომ დღეს ჩვენ მხოლოდ ადგილობრივი მუსლიმებთან ერთად ვისაუბრებთ. ძალიან ზოგადად მინდა, ზოგადი კითხვით მინდა დავიწყო თქვენთან საუბარი. ბატონო თემურ, ზოგადად როგორ აფასებთ კომისიის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას? მიესალმები თქვენ რადიო მსმენელს, მომაყურებელს, თქვენს დიდ მადლობას გეტყვი სტუდიაში მოწვევისათვის და ამ პრობლემის გულთან ინტერესისათვის. ზოგადად ჩვენ ამ კომისიის მუშაობას მოხის მუსლიმები და საერთოდ მუსლიმები ნეგატიურად და უარყოფითად ვაფასებდით. ამას ჩვენ 2016 წლის დეკემბერში, ჩვენ მაშინ თუ ვისაც ახსოვს, უნდობლობა გამოუცხადეთ, ამის გავავრცელეთ ესა. ამიტომ ზოგადად ჩვენ ამ კომისიის მუშაობაზე ბევრი აქცენტები და ბევრი იმედები არ ჰქონდა. ეს იმ თავიდანვე ცნობილი იყო დაახლოებით რა ჟანრის მითარდებოდა სიტუაციები. იქ იყო მხოლოდ ამ მხოლოდ გამხმოვანებლები ყავდათ, არ იყვნენ ესენი წევრები, ამათ ვერ დავარქვეთ ეს, მხოლოდ ამ მხოლოდ იყვნენ გამხმოვანებლები. ამიტომ ზოგადად ეს თითქმის ჩვენთვის ცნობილი იყო, ეს დღესაც დაიდო, ეს უბრალოდ ოფიციალურად გაფორმდა და ამის შემდეგ გადადის უბრალოდ ის, რაც დიდი ხნის წინ იყო ჩვენთვის ცნობილი, გაანჟღერეს ჩვენთვის. და პირველ რიგში ისა გულსადგენი, რომ ეს კომისია ისთვისაც შეიქმნა თავიდანვე, რომ არ უნდა დაედგინა ამ ისედა ცნობილი შენობის წარმომავლობა, ამაზე საერთოდ არ იყო მსჯელობა, აქ იყო მხოლოდ პოლიტიკური ნების გაჟღერება და პოლიტიკოსების და სახელმწიფოსა და ზოგადად მართლმადიდებლური თემისა და ქრისტიანული საპატრიარქოს გახმოვანება უფრო იყო ვიდრე ეს. რატომ ბატონო დავით, რატომ არ ენდობოდით თავიდანვე კომისიას, ვიდრე ამ მიღებული გადაწყვეტილების შინაარსზე ვიმსჯელებდით? აი რატომ იყო თქვენთვის თავიდანვე, რატომ იწუდა თქვენში თავიდანვე უნდობლობას კომისია? მოგესალმებით პირველ რიგში მიესალმებით რადიო მსმენელს. მეც ამას ვიტყოდი, რომ იმ თავიდვე როცა შეიქცა ეს კომისია და იყო ჩამოყალიბდა კომისია, ასე რომ ვთქვათ, მთელი ერთი წელიწადი, წელიწადი და რვა თვე ველოდებოდით და საერთოდ უიმედოდ იყო, არაფერს არ არც შეგა არც არ იყო. წარმომადგენლები იყო თქვენი მუფთი, სამცხე-ჯავახეთის მუფთი და მამუკა ვაშაყმაძე, სასულიერო ლიდერი. არ ენდობით თქვენ მას? რა თქმა უნდა, ვენდობოდით ჩვენ წინამძღვრებს და კიდევ ვენდობით, მაგრამ ძალიან სამწუხაროა ესენი, რომ კომისიაში იყვნენ და ასე რომ ვთქვათ, იქ ერთიანი მუშაობის შედეგად მე ვფიქრობ, რომ შეცდომაში შედის ეს მოსახლეობაც და სახელმწიფოც. არანაირი გულისხმობ იმას, რომ ამ კომისიას უნდა დაედგინა, როგორც წერან თემური თქვა, ამ შენობის წარმომავლობა და უნდა გადაწყვეტილიყო შენობის ბედი. ხო, და ორი წლის მუშაობის შედეგად დაადგინეს ის, რომ ისევ სადავო და სადავო იმ თავითვეც იყო და აი ამიტომ არ ვენდობოდით ჩვენ ამ კომისიას. ეს ვიცოდით უკვე ერთი რამოდენიმე თვის წინ რა. ბატონო, თქვენ იყავით პირველი, ვინც ღიად განაცხადა, რომ რეალურად მიღებული გადაწყვეტილება კომისიაში მოხდა იმის ხარჯზე, რომ კომისიაში მყოფ მუსლიმ ლიდერებს, მუსლიმ ლიდერებზე ზეწოლა მოახდინეს. და ამავე კონტექსტში საუბრობდით თქვენ ოთარ მიქელაძესთან დაკავშირებით, რომელმაც საკუთარი ხეხილის ბაღი დათმო ახალი მეჩეთის ასაშენებლად. რა გაძლევთ თქვენ ამის თქმის საფუძველს? ამის საფუძველს საერთოდ, როდესაც სიტუაცია
დაიწყო. თავიდე იყო ეს სიცრუეზე აგებული ეს კომისია. როდესაც იყო ზაზაუში ახმაძეში ჩამოსულა საფუძვლები უნდა აგვიხსნა, აუხსენით იყო მართლაც ისეთ გამოვალი მდგომარეობა და შემოგთავაზა ასეთი ვარიანტი, რომ კომისია შეიქმნება და სულ რაღაც მაქსიმუმ ერთვის ვადაში დავადგენთ ამას და გამოსავალი. მაშინ კვირდებოდა თქვენ ბატონის ზაზა, რომ კომისია დაადგენდა შენობის წარმომავლობას. წარმომავლობას ხო და ამ ესათვის მას ჭირდებოდა მუსლიმ საზოგადოებისგან, თემისგან პიროვნებები, რომლებიც ჩვენი ნდობით იქნებოდნენ. ჩვენ ამაზე ვიფიქრეთ და მივიღეთ ისეთი გადაწყვეტილება, რომ მათ შევარჩეთ ისეთი პიროვნება, რომელზეც სახელმწიფოს და ძალოვან სტრუქტურებს არ ქონდათ და საერთოდ არ მანიპულირების საშუალება. ну ჩვეულებრივი ადამიანები რომლებიც არც პოლიტიკას ეხებიან არც თანამდებობრივად ან რაღაც ეკონომიკურად დაკავშირებული იყვნენ სახელმწიფო ორგანოებთან რომლებიც თავის ნებას გააჟღერებდნენ ხალხის ნებას გააჟღერებდნენ შეუზღუდავად არ ქონდათ ამა მაგრამ ეს როდესაც ეს პიროვნებები და აი ამის შემდგომ ეს იყო ყველაზე საინტერესო და აი პირველი უნდობლობის ჭი არ გაჩნდა ზუსტად რომ პირველსავე მასე როდესაც და არგუმენტით გითხრეს უარი თქვენ რომ ეს ადამიანი ყოფილიყო კომისიის წევრობისაც მთელი თემი უცხოდებით უნდა პასუხი არ თქვიათ როდესაც შეკრება მოხდა პირველი შეკრება ეს ხალხი როგორც ასეთ ახლა გლეხურად თქვა ჩასმული დახურული დარჩენ არავის არ გაუგებნებია და ჩვენ გავიგეთ რომ მასში იყვნენ ისინი ვინც იყვნენ ბეგლარ ხამაშიძე მამუკავაშაღმაძე ადამ შანთაძე და ოთარნადირაძე აი ეს იყო აი თავიდანვე ეს იყო სიცრუის დაწერა ხო მაგრამ მამუკავაშაღმაძე თითქმის მოხეში ცხოვრობს მოხეს მკვიდრია და ის არის თქვენი სასულიერო ლიდერი ის საკმაოდ ახლოს არის თქვენთან გულისხმობ იმას რომ ხშირად არის მოხეში ის აქესტრება ლოცვებს რატომ არენდობოდით თავიდანვე მას მაგრამ მის რატომ ფიქრობდით რომ თავიდანვე რატომ იქნა მიჩნეული რომ მასე ზემოქმედებას მოხდა და სახელმწიფო როგორც ის იყო სასულიერო ლიდერი მას პასუხისმგებლობის მოტივი ჰქონდა მეტი. საზოგადოების იმ ხრიდან მაგალითად როდესაც არის მრევლის წინამძღვარი, მას უწევს გაუწიოს მრევლის ყველა წევს. ანგარიში და არც ეხება სახელმწიფოს ჩინოვნიკებსთანაც და სახელმწიფო პოლიტიკის გამტარებელიც ერთგვარად შეიძლება რომ ჩაითვალოს, ამიტომ რომ ის ვერ გამოხატავს თავის იმნებას, როგორც გამოხატავს თავისუფალი ადამიანი მაგათად. ანუ თქვენ ფიქრობთ რომ ის იერარქია უშლის ხელს რაც უკავია მას სამართველოში? სამართო სამართველო პირდაპირ დაქვემდებარე ეს რელიგიის სარგეთოსთან. ეს გამოჩნდა ბოლო მომენტში, იმიტომ რომ პირდაპირ საუბრებში როდესაც საუბრობდნენ თვითონაც არ მოსწონდათ ის რას გადაწყვეტილებებს ეს ციხეებზე, მაგრამ პირდაპირ საუბრებში მათ ამბობდნენ. არაერთხელ ვთქვათ ჩემთან სპასთან რომ თქვენ ბატონო დავითე ბატონი მამკაცხადებს რომ ასე ზემოქმედება არავის მოუხდენია და ის აცხადებს რომ თქვენთან ანუ მუსლიმთემთან მას არაერთხელ ჰქონდა საბოლოო გადაწყვეტილებამდე საუბარი რაზე საუბრობდით იყო თუ არა აქ განხილვა იმის შესახებ რომ რეალურად კომისია აპირებდა იმ გადაწყვეტილების მიღებას რა გადაწყვეტილებაც იქნა მიღებული გუშინ მე რასაც ვესწრებოდი მე პირადად და რა საუბრების ჰქონდა ჩვენ ბატონ მამუკასთან და საერთოდ ჩვენ შიდა საუბრები რაც ჰქონდა ჩვენ მუსლიმ მრევლს ყოველთვის იყო ამ შენობაზე ორიენტირებული საუბარი არასდროს არ ქონია იმაზე ფიქრი რომ ეს შენობა დარჩენილი იყო სადავოდ და ჩვენ მომავალთაობასთან მომავალსთა ეტავად და ამაზე ყოველთვის ყოფილიყო და ვარ ჩვენ გვინდა ამის ერთხელ დასამუდამოდ დამთავრება და გადაწყვეტა ამისი და ყოველთვის ამაზე იყო საუბარი და ის იმას კი ამბობს რომ ზეწოლა არ იყო მასე და არავინ არაფერს ეუბნებოდა მაგრამ ზოგადად ჩანს აგი რაც ხდება ხო ანუ თქვენ ფიქრობთ რომ ეს ზეწოლის შედეგად იქნა ეს გადაწყვეტილება მიღებული მე ასე ვფიქრობ აბა მეტი არასანაცვლოდ ის სანაცვლოდ აი რატომ წავიდოდა თავისი მრევლის სურვილის წინააღმდეგ მუფთი კომისიაში აი როგორ ფიქრობთ თქვენ ან შეიძლება თქვათ სამსახურებრივი დავალების გამო ან რაღაცის გამო არის სახელმწიფოსთან პირდაპირ კონტაქტი ისე რომ
ან შეიძლება წინააღმდეგობა გაიწია. რა მე ვფიქრობ ძნელია ამაზე საუბარი ლამაზ პირიტყვირაც რომელიც მაგრამ. რა შეიძლება ოთარ მიქელაძის გადაწყვეტილებას ეს არის მოხაში მცხოვრები ადგილობრივი რომელმაც დათმო ხეხილის ბაღი ახალი მეჩეთისთვის. თქვენ ბატონო თემურაც ხადებთ რომ ბატონო თარზეც მოხდა ზემოქმედება ისევე როგორც კომისიაში შემავალ მუსლიმ ლიდერებზე. ამასთან დაკავშირებით ეს რატომ გიჩნდებათ ეს ვარაუდი? ბატონო თემურა აქ ვარაუდი პირველ რიგში წაღან რაც მამუკაშს მიმართებაში რომ რატო არის მამუკა და საერთოდ ფეგლარის და ნებისმიერ ადამიანის როდესაც საუბრობენ რომ მათზე არ იყოს ეწოლა ერთი ქართულიდან და ზამად ფიცი მწამს ბოლო მაგვირებს ბოლო მიღებული გადაწყვეტილებაა? ხო კი ჯერავს რომ არ იყოს ეწოლა მაგრამ ჯერავს შედეგის ხედავ შედეგს კი არ ხედავ შედეგს რომ ის რაც სადაო იყო დარჩა სადაოდ ის რაც არ მოუთხოვია მუსლიმებს ის გამოიწვია წინა პლანზე და ისინი ჩვენი წამოყლები და ხონდა კომისიას რეალურად სხვა გადაწყვეტილების მიღების საშუალება მოდი ამ ხრიდანაც შევხედოთ ამ საკითხს აბატონო თემი ჩვენ იმას ვთხოვდით მარტივ რაღაცას და საერთოდ ქრისტიანული თემის იყო დაინტერესებული ამას რომ თედგინა კომისიას ის შენობის წარმომავლობა დაედგინა ამაზე საუბრობთ თქვენ და შემდეგ გადაწყდებოდა მისი აი როდესაც კომისია დადებდა რომ აი ეს ისედაც ჩანს რაც არის მაგრამ აი ეს ქვების წარმომავლობა დადგინდებოდა ცალსახად სპეციალისტები იყვნენ თავისან კომპეტენტურ სიტყვას შემდეგ ყველაფერი დაერკვეოდა და იოლი იყო ავტომატურად დაალაგდებოდა ყველაფერი. კი ბატონო, ეს რაც შეეხება ბატონ მამუკას და რაც შეეხება მამუკას გარდა ახალ ის ოთხი პიროვნებებიც, ხვებიც არიან ახლა მამუკა არიან მეგლარიც არის. მაგრამ არ ეს არის რეალობა რომელიც არ ახსრულდა. აბარათა ვარქვათ, თუ ზეწოლა არ არის, ასე თავი მოიტყუეს. ეს ხო უფრო ცუდი შედეგია თუ. ეხ ჩემს კითხვას მიმეფუნდეთ. ოთარ მიქელაძესთან დაკავშირებით რატომ ფიქრობთ რომ მასზე განხორციელდა ზეწოლა? ბატონო ეთ არის თქვენის თანასოფლელია და მასთან გაქვთ ყოველდღიური კომუნიკაცია თქვენ. კი ბატონო, მაღაზიაც მოგახსენეთ. როდესაც საერთოდ ადამიანები ყოფიან ჯგუფებად, ყველა თავის ხასიათის მიხედვით. მაგრამ ოთარი ბატონო ოთარი იყო ყველაზე გამოკვეთილად მომთხოვნი და დაინტერესებული იყო ამ შენობის ბედის გადაწყვეტით. ყველაზე მეტად დაახლოებით. აი ეს და ისიც იყო იმ პოზიციაზე რომ სურდა რომ ეს შენობა გადაცემოდა მუსლიმთემს. მუსლიმთემს ჯერ როდესაც მუსლიმთემზე როდესაც მუსლიმთემზე იყო ეს წიმწრებად ვერ მოხდებოდა ის თუ არ დადგინდებოდა როდესაც სადაო შეიქმნა ქორეპისკოპოსის მიერ გაცხადებული ერთ დღეს უსაფუძვლოდ მე უსაფუძვლოდ იმიტომ ვერ დაამტკიცა ბოლოს ის რომ ეს ვილაიეთის დიდი დავთარში წერიაო და როდესაც შეიქმნა უსაფუძვლო სადაოდ ქვების წარმომავლობა. ხო, თუმცა ქრისტიანებს ამაზე თავიანთი არგუმენტები აქვს სამწუხაროდ დღეს ისინი ჩვენი გადაცემის მიხედვით არ არიან. მე ჩვენ ავტომატურად გაგვიჩნდა ის რომ გადმოცემამდის იყო აქ ჯერ წარმომავლობა უნდა დადგენილი იყო ეს იყო თუ არა. კი ბატონო, რა მოხდა შემდეგ? ბატონო, თარიც იყო იმ აზრზე, რასაც თქვენ ხართ. და იყვნენ ვინც ყველაზე ერთ-ერთი წინა პლანზე წამოწეული პრინციპულად რომ დაინტერესებული იყო რომ ეს მომავალ თავისთავად ეს პრობლემა არ დარჩეს სადაოდ. და როგორც ჩვენ ვართ დღეს პოზიციაში, ერთხელ სამუდამოდ ეს გადაწყდეს. ხოდა ერთხელ შენ ერთხელ არ ვიცით. თვითონ როგორც ამბობს იანვარშიო მომივიდა ახლა თქვენთან საუბრებში იყო ინტერვიუ მისცა მომიწვია ახლა. გამიჩნდა იანვარში ეს, როდესაც ერთხელ აზრი ჩდება, რაღაც ეჭვიბადება. ეჭვიბადება თან იმის ფონზე რომ ოთარი მიქელაძე და მისი შვილი თემური მიქელაძის იყვნენ სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიცემული. ეხა ოთარ მიქელაძის შვილთან თემურ მიქელაძესთან გამოძიება კვლავ არ არის შეწყვეტილი და სისხლის სამართლის 353-ე მოხრით რაც პოლიციელების თვის წინააღმდეგობის გაწევას გულისხმობს ძიება კვლავ ისევ მიმდინარეობს. ანუ თქვენ ფიქრობთ რომ ეს არის ერთ-ერთი საფუძველი რითაც ზემოქმედება მოხდა? ხო, ახლა როდესაც ფაქტებს შეაჯამებ ყველაფერი იწყება ჯერ ვარაუდით, შემდეგ გადადის ეჭვში და ბოლოს დასტურდება. ჩვენ ამიტომ მე მაგალითად როგორც რიგით ერთ-ერთ ადამიანს მიჩდება ეჭვი რომ სხვა ქველმოქმედება გაიღო მაგრამ თავის ნების თავის პრინციპების საწინააღმდეგოდ ის რაც სურდა რომ დადაგებულიყო და გარკვეულიყო ის ისევ დარჩა სადაოდ
ახალი მეჩეთი რაც არც თვითონ მოუთხოვია, არც მე მომითხოვია და არც ეკმუს, ნუსომ ჩვენ მეჩეთი, ახალი მეჩეთი, მე მგონი არსადა გაჟღერებულო, წამოიწევთ მე ამას. დიახ, ბატონი თემური აცხადებს, რომ ნების წინააღმდეგ წავიდა ბატონი ოთარი. თქვენ იცნობთ ძალიან კარგად ბატონ ოთარს. როგორ ფიქრობთ, რატომ გააკეთებდა ის ამას და როგორ აფასებთ მის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას თქვენ ბატონო დავით? თქვენი თანასოფლელი, თქვენი თანამოაზრის. მეც ალბათ ვერაფერს ვეღარ დავამატებდი მეც და ერთ იმას ვიტყოდი, რომ ეს არის ფიქრი, მეტი რა ვიცი, არაფერი აღარ მეგულება. თუ ეს სისხლის სამართლის კოდექსი არ არის შეწყვეტილი და მთელი წლებია ბატონი ოთარი დაახლოებით 65 წლის ასაკშია და მთელი წლებია 65 წლის არის ის ზუსტად. ზუსტად არ ვიცოდი. 60 წლის კაცი მთელი ცხოვრება, რაც მთელი ახალგაზრდობა გამოულია, იბრძოდა მაგაზე, რომ დადგენილიყო და გადაწყვეტილიყო ამ შენობის. დიახ, მაგრამ რატომ არის სასახად, მოდი ასე ვთქვათ, ცუდი გადაწყვეტილება ის, რომ ადამიანმა დათმო საკუთარი ქონება, ხეხილის ბაღი, იმისთვის, რომ ახალი სალოცავი აშენდეს სოფელში მუსლიმებს? ეს სასახად ცუდი რატომ არის? ხეხილის ბაღის დათმობა დიდ პრობლემას არ წარმოადგენს. ხეხილის ბაღს ნებისმიერი მოხეში მცხოვრები დათმობდა და ნებისმიერ ცხოვრებსაც შეეძლო, რომ თავისი ხარჯით გაეკეთებინა ის მეჩეთი იქ 30 თუ 32 ჯახს. ნებისმიერ ადგილობრივ შეუძლია, რომ მეჩეთი აშენოს სოფელში. სოფელს შეუძლია ნებისმიერი, მეც დავთმობდი ბახს და სოფელი აშენებ და თავისი ხარჯით და საერთოდ არ შევაწუხებდი. მაგრამ რაშია პრობლემა? არ ჩავრევდი ამ ხალხს. პრობლემა აქ იმაშია, რომ ამ ახლის აშენებამ საერთოდ არავის რომ არ უხსენებია, ამით იფარება ის შენობის ბედი, ისე რჩება, ისე სადავოდ რჩება და ხვალდა ზეგ ჩემი ეჭვები ისე არ გდება, არ იმარხება და არც ჩემი შვილისა და არც იმისა და არც მომავალი თაობისა, რომ ხვალდა ზეგ კიდე სადავო უნდა იყოს და კიდე ერთი მეორესთან სასპარო და საკამათო თემა უნდა იყოს. ანუ ვფიქრობ, ახალი მეჩეთის აშენებით პრობლემა კი არ გადაიჭრა, პირიქით კიდე უფრო ახალი სირთულე გაჩნდა სოფელში, სწორად გავიგე ჩვენი ნათქვამი? დიახ, ასე გამოდის. დიახ, ბატონო, თქვენ გუშინ გავრცელეთ გვიან ღამით განცხადება სოციალურ ქსელში, რომ ისევ ღიაცის ქვეშ აპირებთ ლოცვის გაგრძელებას და ამ გადაწყვეტილებას ქრისტიანი თემის ნაწილი პროვოკაცია დაფასებს. რას უპასუხებთ თქვენ მათ? არა, მათ მე ვერაფერს ვერ უპასუხებს, ეს მათი განწყობა არის, მე არ მინდა რომ მათ უპასუხო, მაგრამ ვიტყვი რომ ჩვენ სხვა გზა არ გვჭირა. ჩვენ მინდა რომ ერთხელ რატომ არის ეს გზა გამოსავალი ღიაცის ქვეშ ლოცვა? არა, ღიაცის ქვეშ გამოსავალი კი არ არის, ჩვენ მინდა რომ ეს პროცესი დავამთავროთ, ეს დაწყებული პროცესი დავამთავროთ და არ დავუმარხოთ იმისთვის, რომ ხვალდა ზეგ კიდე ვის რა მოუვა მუსლიმს, ქრისტიანს, ან ვინმეს სახელმწიფო ჩინოვნიკს რამე აზრიან, რომ კიდე კულტი, სახლი თუ რაღაც აი რატომ არ გადაწყდება პრობლემა იმ შემთხვევაში, თუ თქვენ ახლა დაშენებულ მეშეთში დაიწყებთ ლოცვას და რატომ გგონიათ, რომ პრობლემას გადაჭრის ის, თუ თქვენ ღიაცის ქვეშ გააგრძელებთ ლოცვას? ეს გარკვეულად ეს იქნება იმისათვის, ღიაცის ქვეშ ლოცვა იმის გადაწყვეტს პრობლემას, რომ პრობლემა იარსებებს და ამაზე როდესაც ვიქნებით ჩვენ შენ და ყველა რომ ვიცი ფიქრეთ, გამონახავ დავადგეთ იმ რეალურობას თუ რა არის ის შენობა და თავის ისტორიული უნდა მომკვიდრეს, დაუბრუნდება ეს და პრობლემა ამით დამთავრდება. როგორ ბატონო თემურ, ეს უნდა დაადგინოს სპეციალისტებმა. ხო და იმას გინდება და ღიაცის ქვეშ ლოცვა ამ პროცესს ხელს თავისთავად როგორ შეუწყოს? როგორ შეუწყოს და აი როგორ სავასად ვილოცოთ? ახალაშენებულ მეჩეთში კარგი და დადგინდა, შემდეგ დადგინდა და თქვის რომ არის კარგი მეჩეთი. რას უშვებით ამ ახალ მეჩეთს? სადმე გქოს ეს ახალ მეჩეთი? რატომ არ შეიძლება სოფელში? თუ დაუშვათ და თეორიულად რომ ვიმსჯელოთ, თეოლოგიურად მე ახლა თეოლოგია რომ მაგაში ვთქვი. თეორიულად, თეოლოგია როგორ ისმენა? თეორიულად რატომ არ შეიძლება სოფელში იყოს ორი მეჩეთი, ორი ეკლესია, ორი სინაგოგა? ეს სინაგოგაზე და მეჩეთზე იმაზე ეკლესიაზე ვერ მოგახსენებთ, არ ვარ კომპეტენტური, არც მეჩეთზე ვარ კომპეტენტური, მაგრამ ის რაც გამიგია და რაც არის, არ არსებობს რომ ერთ სოფელში იყოს 35 კომლიან სოფელში იყოს ორი მეჩეთი. ეს არის შეუძლებელი. იმიტომ ნას უნდა. მაგრამ რა საშავებს ეს? რა საშავებს ეს? ყოველდღური მოვლა. იქ უნდა იყოს 5 დღის ნამაზის ნოცვა. რომელში უნდა შესრულდეს? ძველში თუ ახალში? ვინ უნდა შეასრულოს? დღევანდელი ვითარებიდან გამომდინარე, თქვენ გეკნებათ მხოლოდ ახალი მეჩეთი, იმიტომ რომ ის ეკნება ეროვნულ სააგენტოს მოვლაპატრონობისთვის და აქ საბოლოოდ არ გაკეთება. სადაო რომ იქნება? სადაო? იყოს მაშინ დაარქვას თავის სახელი და იყოს. სადაო, სადაო, აი ეს სიტყვა აქ არის ყველას ერთადერთი სიტყვა, სადაო.
სადაო რომელიც ტოვებს მის პრობლემას ტოვებს რომ იყოს სადაო მე და შეიძლება უცხაგვინდა მაშინ ვიჩხუბთ ამას ნახოთ საბაბი დიახა თქვენ აცხადებთ რომ სოფელში არ შეიძლება თან 35 კომილიან სოფელში არ შეიძლება რომ იყოს ორი მეჩეთი თქვენ გაქვთ უკვე ფაქტობრივად სოფელში თუ ახალ არ ვისაუბრებთ ახალ მეჩეთზე რომელიც ჯერ არაშენებულა ამჟამად სოფელში არსებობს პრაქტიკულად ორი მეჩეთი თქვენივე ესე ვთქვათ გადმოსახედიდან რადგან თქვენ ეს ძველი მეჩეთი დაწუნებულები ხართ რომ არის მეჩეთი და სოფელში არის კიდევ მეჩეთი რომელიც ამდროინდელოდ სულობდით ვიდრე ღიაცის ქვეშ დაიწყებდით ლოცვას პრაქტიკულად სოფელში ხომ გაქვთ ორი მეჩეთი ბატონო აქ რაშია საქმეც ქალბატონთან უნდა ამას უფრო ეხლა სასულიერო პირი რომ იყოს აქ ვინმე უფრო დეტალურად ახსნი და ეხლა ჩვენ არ ვართ თქვენ როგორ შეგვიძლია ახსნათ ну мне рандомнатац вици да როგორც вици эс შენობა რომ ესიც ჩვენ დღემდე ვლოცულობდით ეს არის სახლის ფუნდამენტზე საცხოვრებელი სახლის ფუნდამენტი კი ბატონო შიგნით არის აბსოლუტურად ისე მოწყობილი როგორც ეს შეეფერება კანონიკას თქვენსას ის არის მოწყობილი სამყოფი ვარ აქ მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს ხომ არის მეჩეთი არ გადაიტანა ფუნდამენტურად გადაიტანა ის ანუ შეიძლება მაგ ვინმე მიცხოვროს საფუძვლიან შეიძლება რომ მაშინ ახო წლებია მეჩეთია და შესაძლებელია რომ მაგ ვინმე თქვენი რელიგიის კი ბატონო. ისლამში ეს შესაძლებელია? ისლამში შესაძლებელია, რომ ესაც არ არის ის არ არის როგორც თვითონ აი გამიზნულად მეჩეთზე არის აშენებული იმ თავი. რას თulis ეს? ბატონო. აი რაღაც ელემენტომ ამას ჩვენ მე აქ არის თეოლოგიები უნდა ამას მე მიჭირდება ახლა ამას ჩვენ ვერ ახსნით ასე. კი ბატონო, და რაც შეეხება იმას, რომ თქვენ ფიქრობთ, რომ სამომავლოდ უნდა გაირკვეს ამ სადავო შენობის წარმომავლობა, დღევანდელი გადაწყვეტილების მიხედვით ეს შენობა გადაეცა ზეგთადაცვის ეროვნულ სააგენტოს, რომელმაც უნდა დააკონსერვოს, მოდი ასე ვთქვათ, ეს შენობა, სადაც არასდროს არ გაკეთდება არც ბიბლიოთეკა, არც კულტურის სახლი, არც არასდროს არ იქნება მოქმედი მეჩეთი და ასე შემდეგ. როგორ წარმოგიდგენიათ, ორივე თქვენგანს მინდა გკითხოთ, როგორ წარმოგიდგენიათ, რომ მომავალში ისევ განახლდეს ამ შენობის წარმომავლობის შეკითხვი, შესწავლის საკითხი? ჩვეულებრივად ძალიან ადვილად განახლდება ამის ამ შენობის პრობლემა ძალიან ადვილად ისევ განახლდება, იმიტომ რომ შენობას ქვია სადაო. მე და შენ ვართ ორი მხარე, თქვათ, ასე ავიღოთ ბატონო და ორი მხარე ვართ. შენს გეკუთვნის ეს სადაო სტატუსი აქვს ამ შენობას? სტატუსი არის სადაო და ძალიან მარტივა, ძალიან მარტივა შეიძლება ამაზე რომ დავდგეთ ორმა ადამიანმა და სამუციოც არის, თუმცა ძეგლად დარჩება ეს შენობა, კულტურული ძეგლი იქნება, თუმცა სადაო სტატუსით გადაეცა ეს ნამდვილად. ეხლა ამას ხომ აჯობებს ეს სადაო სტატუსი, სადაო მოშორდეს ერთხელ და სამუდამოდ ეს დავა დამთავრდეს. რა იყო რა? გასაგებია. სოფლიოსის ხომ არ არის გადასაწყვეტი ამის გასაგებია. გასაგებია, თუმცა თქვენ ამაში გედავებათ ადგილობრივი ქრისტიანი თემი, რომლებსაც აქვთ იგივე არგუმენტები, რაც თქვენ გაქვთ. ძალიან სამწუხაროა, რომ დღეს მათი წარმომადგენლები არ ზიან ჩვენთან ერთად სტუდიაში. ისიც რა მაინტერესებს, როგორ ფიქრობთ თქვენ ღიაცის ქვეშ ლოცვით, ისევ იგივე კითხვას მინდა მივუბრუნდე. სოფელში თანაცხოვრება როგორ გაგრძელდება? ასე როგორ გადაჭრით სოფელში იმ პრობლემას, რაც ბოლო ორი წლის განმავლობაში განსაკუთრებით მწვავედ დგას ბატონო თემი? სხვაზე არ დაგიტოვა სახელმწიფო. ეს რატომ არის სადა გამოსავალი? თავის გულგრილობით, იმიტომ არის ეს გზა რომ ჩვენ ამით ერთგვარი ყოველდღიურობაში ვიჩდება იმის ის რომ ეს გადასაჭრელია და არ ვივიწყებ და დასამთავრებელია ეს. დღეს თუ არა ხო თორას ზეგმაიც უნდა დავამთავროთ და ჩვენ არ ვწოვებთ. ღიაცის ქვეშ რატო დასასრულებს? ხო, ზუსტად მაგისთვის. ეს ყოველდღურად გვახსენებს იმას. ღია ყოველდღურად გვახსენებს იმას რომ ეს პრობლემა მოსაგვარებელია. ვის ახსენებთ თქვენ ასე ამით? სახელმწიფოს პირველ რიგში თავი. ადგილობრივ ქრისტიანებს ვის ახსენებთ? ვის უნდა შეახსენოთ? ყველა ის ვინ შეხედავს, ვინ ადგილობრივ ქრისტიანებთან ჩვენ არაფერი გასაყოფი არ გვაქვს, ერთადერთი უნდა შეიგნონ, უნდა შეუშვან თავში და უნდა გაიგონ მათაც რომ ერთხელ და სამუდამოდ უნდა დამთავრდეს და ყველაფერს კი ბატონო სახელმწიფომ ასე გადაწყვიტა, კომისიამ ასე გადაწყვიტა, იქ ზიან ჩვენი ძინავძღები, მათი ძინავძღები და იმათ ასე გადაწყვიტეს, კი ბატონო ვეთანხმები ამას, მაგრამ ხო ვუყურებთ ადამიანები ვართ, რომ ეს ძინავძღებმა რაღაცა გადაწყვიტეს, ან შეიძლება ვიღაცის ინტერესის გამო გადაწყდა ასეთი რამე. ვის ინტერესის გამო შეიძლება და რა ასე გადაწყვეტილიყო? ნუ არ ვიცი, შეიძლება ვიღაც პიროვნების ინტერესის გამო რომ ვის შეიძლება იყოს ეს პიროვნება? ვის სასულიერო პირი სახელმწიფო წარმომადგენელი ვინმე ჩინო? ხო, თავიღოთ ზაზავაშახმაძის ინტერესის გამო რომ გადაწყვეტილიყო. ანუ სახელმწიფოს გადა რომ ან შეიძლება ვიღაცას უნდა ფული აკეთოს ამის აშენებით და იმის დაკონსერვებაში და იმის
კონსტრუქციის შედგენაში ფული აკეთოს და ამას შეცდომაში არ უნდა შევიყვანოთ სახელმწიფო, ჩვენც ადამიანები ვართ და ჩვენც უნდა გავანძრიოთ ტვინი და უნდა ვიფიქროთ იმაზე, ერთხელ და სამუდამოდ დამთავრდეს ეს შენობა, ვის ეკუთვნის, იყოს იმისი და ამ ფულით სხვა რაღაცა გააკეთოს სახელმწიფომ, რასაც ერთად ერთიანად გამოვიყენებთ ჩვენი სოფელი და თქვენ აცხადებთ რომ აი ამ ფულით გააკეთოს სახელმწიფო რაღაცა, რითაც დავუშვათ რაღაცა უკეთეს რაღაცას მოახმაროს სახელმწიფომ ეს თანხა, რაც უნდა დაიხარჯოს ახალი მეჩეთის აშენებაში. მაგრამ როდესაც ჩვენ ჟურნალისტები შეკითხავთ სვამდით იმასთან დაკავშირებით, რომ რატომ არ ხდება ამ სადავო შენობის წარმომავლობის შესწავლა, მაშინ გვიხსნიდნენ ჩვენ კომისიის წევრები, რომ მას სჭირდება მილიონობით ლარი. როგორ ფიქრობთ თქვენ, როგორც საქართველოს მოქალაქეები, როგორც მოხაში მცხოვრები ადგილობრივი თემის წარმომადგენლები, ღირს ამისთვის მილიონობით ლარის დახარჯვა, თუ სჯობს მივიღოთ ის გადაწყვეტილება ისე, როგორც არის? დარჩეს ეს შენობა სადავოდ, არ მიეკუთვნოს არც ერთებს და თქვენც გქონდეთ სოფელში სალოცავი? ეხლა რა ხდება? ნახევარი მილიონი მაინც დაიხარჯება ამ საქმეში, რაც მაგათ გადაწყვიტეს და ის მილიონი ისევ დასახარჯავი გვექნება ჩვენ. აი ამაშია საქმე. ერთხელ და სამუდამოდ უნდა დახარჯო და უნდა მოაგვარო და ამთავრო უნდა საქმე. ჯერ რაში სჭირდება მაგას მილიონი? მაგას ორი მხნე კაცი, მოხეში მაცხოვრებელი ორი მხნე კაცი. მაგრამ ამ ყველაფერს კვლევა სჭირდება, მხოლოდ გათხრა არ არის საქმე, ამაში ალბათ დამეთანხმებით. თქვენ როგორ ფიქრობთ, ნოთემურ, უღირს სახელმწიფოს რომ დახარჯოს მილიონობით ლარი იმისთვის, რომ საბოლოოდ გაიკვეს ამ შენობის წარმომავლობა, თუ სჯობს მიიღოთ ეს გადაწყვეტილება ისე, როგორც არის? შეხვიდეთ და ილოცეთ ახალ მეჩეთში. ხალბატონ, მილიონობით ლარზე საუბარი არ იყო, მე როგორც ვიცი მაქსიმუმ იყო 300,000 ლარზე საუბარი ამაზე. მაგრამ თუ პრობლემა ისეთ გას, რომ ხვალინდელი ჩვენი ყოფა ცხოვრების კიდე ასეთი შფოთიანი დღეები, უძილო ღამეები, შიშით, ანუ შიშით გარეშე და საერთოდ გაურკვეველ მდგომარეობაში, ღირს ერთხელ და სამუდამოდ თუ გინდათ ის მილიონი დავხარჯოთ. მოდი რა გურახლა. რატომ არ ღირს რომ შეხვიდეთ ახალ მეჩეთში და ლოცვა გააგრძელოთ და აქ დაასრულოთ ყველაფერი და სადავო შენობა სადავოთ? ამას მე მგონია აღარ უნდა დაუბრუნდეთ, იმიტომ რომ ზეღან თემურმა მე მგონი გასაგებად იყო რომ რჩება სადავოდ. ხვალდაზეგ დღეს გაკეთდა ახალი მეჩეთი, დავიწყეთ ლოცვა. ხვალდაზეგ ვიღაცამ წამოსწია წინა პლანზე ეს და აღარ დარჩა ასე საქმე და გადაწყდა მისფედი, თქვათ, გავითვალისწინოთ ეს აზრი. მერე რას უშვებით, რომელი დავშალოთ? ერთი დავშალოთ თუ მეორე? კი ბატონო, ბატონი მამა, ეს დახარჯული ხო? დახარჯულად რჩება იმას, ვინმე აღარ დაგვიბრუნებს ხო? ბატონი მამა გაცხადებს, რომ ეს იყო ის გადაწყვეტილება, რომელსაც საბოლოოდ სოფელში ვითარება განიმუხტება და რეალურად სხვა გზა არ არსებობდა. ის დარწმუნებულია, რომ მაშინ როცა სოფელში ახალი მეჩეთი აშენდება, თქვენ ან მუსლიმი თემი შეხვალთ და ახალ მეჩეთში გააგრძელებთ ლოცვას. რას აპირებთ ბატონო? აი გარს უშვით. მე პირადად შემაძლეს გეტყვი ახლა პროტესტის ის ტალღა, რომელიც დღეს და საერთოდ მაქვს ახალ მეჩეთთან, რომელიც არც ერთი მუსლიმის, თქვენ ექნებათ გამოკითხული უმრავლესობა, არ არის ეს თემა და ცალსახად აცხადებენ რომ შეღვა და ილოცოს. რატომ არის ასე რომ ის შეღვა და ილოცავს იმ მეჩეთში, რომელიც პოლიტიკური ნებით არის აშენებული, რომელიც რეალობაზე არაა დაფუძნებული, რომელიც არის სალადობაზე, რომელიც არის გაურკვეველი იმისთვის, რომ ყოველთვის თქვენ რეალურად საფელში სალოცავი არ გაქვთ, ღიათ ის ქვეშ ლოცულობ სიცივეში, ყინვაში და სალოცავს გიშენებენ. ხო და მაგას გეუბნები, სალოცავს უნდა გიშენებენ ჯერ ჩვენ ეს არ ჩვენთვის თუ არის ეს ყველაფერი გამიჯნო, ის დადგინდეს რეალურად. მოდი არა, ჩვენ ახლა ძალიან ისტორიაში რო არ გადავიჭრათ, წარმო ჯერ ეს აღვსნათ, რომ ეს შენობა რომელ წლებში აშენებული, იმ წლებში აშენებული რომ ეს არის 1930-იანი წლები, საშინელი რეპრესირებისა და საშინელი კომუნისტური რეჟიმის საშინელი. ეს სასწრის რომ იმ მაშინ, ასე იგი, მუსლიმმა მესხებმა, ქართულმა მუსლიმმა მესხებმა მიადგენ ეკლესიებს, ეს არის 30-იანი წლები, როდესაც სრული იურიდიქცია გვწერდება საბჭოთა კავშირის კომუნისტური პარტიის თელს მესხეთ ჯავახეთზე და მაშინ მიადგენ და ანგლიის ეკლესიები და აკეთეს მეჩეთები. როდესაც ერთი ცალი კარტოფილის გულისათვის ხალხს აცინბირებდნენ,
ну ту амес дасашвебия, ро машин винме мимткариго. Тундац еклесиазе. Да ешала цайго да салоцавега. Эсхо. Эсхо нонсенси, эсхо цармоудгенели амия. Ту рамес даашлиден машин коммунистები даашлиден холо да холо да ერთ рамისთვის. Гаекетებიეთ საწობები, ფერმები და შეხვალთ თუ არა ახალ მეჩეთში სალოცავად ბნათან. განიხილავთ თუ არა ამ ვერსიას? ჯერჯერობით არ განვიხილავთ თუ კონკრეტულად აი ზუსტად ახლა ორი სიტყვით, მაგრამ მე როგორც სკეთვით წინა არის ეს პირობები აი ასეთ მდგომარეობით აშენებული მეჩეთში. ბატონო დავით, რეალურად მოხეს კომისიამ ბოლო შეკითხვამდე დაგისვათ და დავასრულოთ გადაცემები, რომ პრაქტიკულად ჩვენი დრო ამოიწურა. რეალურად მოხეს კომისიამ მუშაობა დაასრულა, საბოლოო გადაწყვეტილება მიიღო, სოფელში ახალი მეჩეთი შენდება, თუმცა რეალურად ვითარება არ იცვლება და თქვენ ისევ აგრძელებთ ღია ცისქვეშ ლოცვას, როგორ ფიქრობთ? მოდი ასე ვიკითხავ, ეს ღიად დარჩენილი კონფლიქტი სოფელში თანაცხოვრებაში ხომ არ შეგიშლით ხელს ქრისტიანთებთან? მე რა მგონია чем христиан мезобес рамеш юшлидес чеми хиатиш квислоцво и хиатиш квисту ихне ме шемцивдеба да ара имас хода чеми пиради интереси ихнеба да чеми пиради ай асе гамоутквамди ме ро ам давахлафортит ам асе ру вткват цота ухешат гамишвида макаветия шенегул мечец мечевния палатка гадаучимо садме იქ დავდგე და იქ ვილოცო. ჩემი ლოცვა არ უნდა იყოს სადაო და სახლაფორტო. მე უნდა ვიყო თავისუფლად უნდა ვილოცო და თუმცა არც ახალ მეჩეთში ლოცვაში შეგიშლით ხელს არ ავიღო. არა, არავის სალაპარაკო არ უნდა მქონდეს მე რომ არა ასე იყო და არა ისე და აი როგორც თემური თქვა პოლიტიკურ ნებაზე აშენებული ის არ მჭირდება. დიახ, თუმცა ალბათ იმაში მეთანხმებით რომ ხო შემცხორები მუსლიმების ნაწილი ახალ მეჩეთში სალოცავად შევა. მონსტრობის შვილებს. დიდი მადლობა, რომ პასუხობდით ჩემს შეკითხვებს და რომ იყავით ჩემი გადაცემის სტუმრები. როგორც მოვისმინეთ, მახაში მცხოვრები დავით ბერიძე და თემურ მიქელაძე ახალ მეჩეთში ლოცვას არაპირებენ და ფიქრობენ, რომ მუსლიმების დიდი ნაწილი, რომელიც მახაში ცხოვრობს, ახალ მეჩეთში ლოცვას არ დაიწყებს და მათ იმედი აქვს, რომ სადავო შენობის წარმომავლობა საბოლოოდ გაირკვევა და ამით სოფელში საბოლოოდ პრობლემა და კონფლიქტიც გადაიჭრება. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, გმადლობთ რომ გვიყურეთ და მადლობთ რომ გვისმენთ. ნახვამდის.